ადამიანი, რომელსაც ახლა წარმოგიდგენთ, შეიძლება არაერთხელ შეხვედრიათ თბილისის მიწისქვეშა გადასასვლელებში. დღეს კი ანდერგრაუნდიდან 100,000 ლარის მოსაგებად ჩვენთან მოვიდა ქუჩის მუსიკოსი გიორგი ბენიძე, 46 წლის, ქალაქი თბილისი. სალამი გიორგი. როგორ ხარ? ეს კარგია. რომელ გადასასვლელებში გეძებოთ, რომ მოგისმინოთ? ძირითადად საბურთალოზე. რას მღერი? ვარი 70-იანების როკს. ისევე კარგად ითამაშებ, როგორც მღერი? ვეცდები უკეთესად ვითამაშო, ვიდრე მღერი. აჰა. საინტერესო განაცხადია. წარმატებებს გისურვებთ. გიორგი, მოკლედ წესები. 13 შეკითხვა, 500-დან 100,000 ლარამდე, 3 დახმარება, კითხვის შეცვლა, მინიშნება და სტუმრის დახმარება. ვინ არის ჩვენი სტუმარი? ჩემი სტუმარი არის აჩიკო გოგორიშვილი. ვინ არის აჩიკო? პროგრამისტია და თამაშობს რასადროდის კლუბში უკვე 25 წელია, მოქმედი მოთამაშე. აჩიკო, სალამი. სალამი. რასფეროებში ვეხმარებით გიორგის? ალბათ საქართველოსთან დაკავშირებულ საკითხებზე და ტექნიკურ საკითხებში. ნებისმიერ სფეროში დამეხმარება, იმიტომ რომ ჩემზე გაცილებით ძლიერი იგროკია ეს. სვაიაკს მომიგებს 10-დანაც. აჰა, სვაიაკი, ცოტა ისე. ვითამაშია და მიგებს ვიც. აჰა. ჩვენი წარმოდგენია კოკაკოლა, თავისუფლება ერთ თუნუქის კილაში, წყალი მთის, სრულყოფილი ცხოვრებისთვის. ჩვენი სპონსორია PSP, რომელიც ზრუნავს ჩვენს ჯანმრთელობაზე და ჩვენი ჭკვიანი პარტნიორია საქართველოს უნივერსიტეტი. ჩვენი ჭკვიანი პარტნიორი არამხოლოდ ცოდნას იძლევა, არამედ იძლევა უნარებს, გამოცდილებას და დასაქმების დიდ პერსპექტივას. დავიწყოთ? დავიწყოთ. სწორედ ჩვენი ჭკვიანი პარტნიორის ზონაში ვიწყებთ მოძრაობას საქართველოს უნივერსიტეტისგან პირველი შეკითხვა 500 ლარი. რომელი ცხოველის სახელი მომდინარეობს ორი ბერძნული სიტყვისგან, რომელთაგანაც ერთ-ერთი ნიშნავს ლომს? ჰიპოპოტამი, სალამანდრა, ალიგატორი, ქამელეონი, აქსოლოტლი. მართო? მართული ცხოველი იყო. ხო, ორი სიტყვა და ერთი ლომი, ხო? ლომი, ლეონი, ლეონი, ქამელეონი, ალიგატორი, სალამანდრა. ოც ქამელეონზე უკეთეს ვარიანტს ვერ ვხედავ აქ ჯერჯერობით და ჯერჯერობით არაფერი არ შეიძლება. Ну ქამელეონია რა. აუ ვიცი, ვიღო? სხვა რამე რო იყოს ძალიან გამიკვირდება. ოც მაინც გადავამოწმო ჰიპოპოტამი, რაშუაშია სალამანდრა, რაშუაშია ალიგატორი. ჰიპოპოტამშიც არის ცხოველი ისე. ჰიპო. ჰიპოლომი, აგარ ცხენია. ჰიპოლომია, ქამელეონი. დე ქამელეონი მივიღე. ჭადია ქამელეონი. ლეონი ლომია. 500 ლარი შენია გიორგი, მეორე შეკითხვა 1000 ლარი. რომელი ყვავილის სახეობას ჰქვია სახელი რემბრანტის პატივსაცემად? რემბრანტის. მიხაკი, ვარდი, ტიტა, შროშანი, მზესუმზირა. რემბრანტი, რემბრანტის. ვინ არის რემბრანტი? ატვარია ის. რომელ საუკუნეში იყო, რაღაც მახსოვს ზუსტად, მე-17-ში მგონია, ხო? სად იყო? კონი იტალიელია, აბა, არა? არა, კენცო. ჰოლანდიელი ესე იგი, ხო? რემბრანტ. კი ბატონო. რემბრანტი ჰოლანდიელია, ხო? ჰოლანდიელი, არა, ის იტალიელი. ხო, ჰოლანდიელი თუ არის, ეგრევე ტიტაზე მივდივართ, ხო? იდეაში, ტიტაზე. რატომ მივდივართ ჰოლანდიელი თუ არის ტიტაზე? რა? ჰოლანდიის ნაციონალური ყვავილია, ხო თუ მეშლება? არა, არ გეშლება, თუმცა შეიძლება, ანუ ტიტის ერთ სახეობას ქვია რემბრანტი, ეგრე გამოდის. ანუ შეკითხვაში რა გვაქვს, რომელი ყვავილის სახეობას ქვია სახეობა? აი, მოდი გავიარეთ, სხვებიც გავიარეთ. მიდი, აბა დავიწყოთ. მიხაკი ჰოლანდიასთან და რემბრანტთან არაფერშუაში არა. ვარდი. გონი არც ვარდი. ნატურმორტებს ხატავ და რემბრანტი ვითო? აი, მზესუმზირა, მზესუმზირა, მზესუმზირა ვან გოგი. მზესუმზირა. ვან გოგია მზესუმზირა, რემბრანტია ვან გოგი. ჰოლანდიელია კი, მაგრამ ესე მზესუმზირაც ყოფილა იქ სადღაც. ყოფილა, მაგრამ ეხა ტიტას და მზესუმზირა შორის ჰოლანდიასზე რო არის ლაპარაკი, რა თქმა უნდა, ტიტას აიჭერდა მზესუმზირა. შროშანსაც ვერ ვაკავშირებ.
ტიტა იყოს რა. იყოს ტიტა. ცე ტიტა მიღებულია. იტალიელი გამმართველი. ჰოლანდიური, ჰოლანდიური ნაციონალური ყვავილი თავის თავს ჩადია ტიტა ერთად სახელმწიფოს ქვია რემბრანტი. 1000 ლარი შენ გიორგი. Ну ღელავ, ну ღელავ. ენდე საკუთარ თავს. მესამე შეკითხვა 1500 ლარი. ის სახელს ატარებდა იტალიის ქალაქ კრემონაში განლაგებული ვიოლინოს მუზეუმი. პაგანინის, ვერდის, ტოსკანინის, სტრადივარიუსის, როსინის. ოუ. პაგანინი კრემონიდან იყო, არ ვიცი. ვიოლინოს მუზეუმი. ვიოლინო პაგანინია და სტრადივარიუსია, ვერდი, ტოსკანინი და როსინი, მგონი უნდა გამოვიცხოთ ეგრევე, ხო? ახლა რომ ვიცოდე ზუსტად რომელიმე მუსიკა ყველაფერი და ყველაფერი იტალია. ანუ პაგანინი უკრავდა, სტრადივარიუსი ვიოლინოებს აკეთებდა. სტრადივარიუსის ვიოლინოებზე უკრავდა, ამბობენ, მაგრამ კრემონაში იყო სამი ყველაზე დიდი მევიოლინე, ანუ ვინც აკეთებდა ვიოლინოებს, ამატი, გვარნერი და სტრადივარიუსი. ამბობენ, რომ მათ შორის ყველაზე ნაკლები იყო სტრადივარიუსი, უბრალოდ ბევრი ვიოლინო შემოგვჩა მისი. ამატის და გვარნერის ვიოლინოები გვაქვს თუ არა, არ ვიცი სამწუხაროდ. ხო, ესე იგი პაგანინის და სტრადივარიუსის შორის ვირჩევთ, ხო? სწორად ვირჩევთ. ვიოლინოს მუზეუმი კრემონაში. აი, არ ვიცი არც პაგანინი და სტრადივარიუსის რომელი ქალაქიდან იყო. ხო, შეგეთხარი კრემონაში სამი ვიოლინოს ოსტატი იყო, ყველაზე ცნობილი ამატი გვარდერის სტრადივარიუსი. მაგრამ, ნუ ეს არ ნიშნავს იმას, რომ პაგანინი ხო, ხარ, ახალი ვიოლინოს მუზეუმია, უფრო ვინც აკეთებდა ამ ვიოლინოებს, იმისი იქნება და რა ვინც უკრავდა, ხო, მგონი. რა შეიძლება იყოს ექსპონატები შენი აზრით? ვიოლინოები და არ, ნუ, რა ვიცი. შეიძლება ჩელო და ეგეთი რაღაცებიც იყოს. აგანინის ვიოლინოები ვერ იქნება ყველა გამოფენილი. ხო, სტრადივარიუსი. სტრადივარიუსი დე მივიღე 2-9-ია. ნუ ორ ჭოფობ იმაში რაშის თავი პირველივე წამზე დარწმუნებული ხარ, გიორგი? იმიტომ რომ ხედავ რომ ყველა შეკითხვაზე იცი პასუხი. და მე აწვალებ საკუთარ თავს. არ არის ეს კარგი. გამბედავი იყავი. 1500 ლარია შენი, შემდეგი შეკითხვა 2000 ლარი. ბერძნული მითოლოგიის რომელმა პერსონაჟმა მოიკლა თავი შავი იალქნის დანახვისთანავე? ეგეოსმა, დანაოსმა, დარდანოსმა, ტანტალოსმა, მინოსმა. აა, არ მაქვს წაკითხული ეს სამწუხაროდ. ეხლა უნდა ვიმარჩიელო. ვიმარჩიელოთ. შავი იალქანი. დაინახა შავი იალქანი აღმართული შორს. და თავი მოიკლა. იმიტომ რომ წინასწარი შეთანხმება იყო, რომ შავი ალფის აღმართვა რაღაცას ნიშნავდა. ხო, არა, პირველად მესმის ეს მითი, ნამდვილად პირველად მესმის, არ ვიცი ეს მითი. კარგი. Ну, არაფერი თუ არ ვიცი, ხო, ასე უნდა შევცვალო, ან უნდა შევცვალო, ან უნდა ვკითხო. ან უნდა შეცვალო, ან აიღო მინიშნება, ან აჩიკოს უნდა კითხო. აი, შეიძლება არც იცოდეს და მოდი შევცვალოთ ეს კითხვა რა. ხო. კარგი, რას უპასუხებდი? ალბათ მინოს უპასუხებს. აა, ესეთი ამბავია, რომ მეფე იყო ეგეოსი. თეზევსის мама, მან თეზევსი გაუშვა, ასე ვთქვათ, მინოტავრის მოსაკლავად, სწორედაც რომ და თეზევსს უნდა თეთრი იალქანი უნდა ასე ვთქვათ უნდა აეფრიალებია თუ როგორ აეწიათ რო წარმატებულია თუ შავს აწევდნენ ესე იგი წარუმატებელი იყო და ავიწყდა შავი იალქანი აღმართეს ეგეოსმა თავი მოიკლა იმიტომ რომ ჩათვალა რომ მოკვდაშვილი ზღვაში დაიხჭო თავი და ამიტომ ზღვას ეწოდა ეგეოსის ზღვა ესეთი არის მითი ეგეოსის ზღვის შესახებ სწორი პასუხი იყო ეგეოსი მოკლეთ მაგრამ ჩვენ ახლა გამოვცვლით შეკითხვას და ნახოთ რა შეკითხვა მოვიდა. რომელია აფრიკის უდიდესი ქვეყანა ფართობის მიხედვით? ფართობის, არა გერიოს მოსახლეობის. ბატონო. ნიგერია, სუდანი, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა, ჩადი, ალჟირი. ანუ აქ არის ესეთი ვარიანტი. აბა. იყო სუდანი სულ და ბოლოს ეს საუთ სუდანი გამოიყო და გახდა ალჟირი. და თუ ამ წამს რომელი ქვეყანა აგას მეკითხებით, მაშინ არის ალჟირი. ეხლა რომელი ქვეყანაა? ალჟირის მონაცემი. ალჟირი ცალსა. დარწმუნებული ხარ? მივიღო. ყოველგვარი განხილვის გარეშე.
ანუ სუდანი, საუთ სუდანის გარეშე თუ არის სუდანი, სამხრეთ სუდანი, სამხრეთ სუდანი. კი ბატონო, მაშინ ალჟირი. ალჟირი. ალჟირი მივიღე. ეს გეოგრაფია კარგად იცი? კი. ალჟირი, სწორი პასუხია. ალჟირი 2000 ლარი შენია, გიორგი. შეკითხვა მეხუთე 2500 ლარი. რომელ მსოფლიო ჩემპიონ მოჭადრაკეს შეარქვეს ჯადოქარი რიგიდან? მიხეილ ტალს. ნახოთ პასუხები ჯერ. ვასილი სმისლოვი, ბორის სპასკი, მაქს ეივე, მიხეილ ბოტვინიკი, მიხეილ ტალი. ალბათ. მიხეილ ტალს. მიხეილ ტალი. მივიღე, მაგრამ ეხა ამიხსენ. ნუ ლატვიელი იყო, რიგაში იყო დაბადებული და რა ვიცი, ეხა მეტი რა სხვა აქ რიგიდან არც ერთი არ ადანარჩენი. რიგელი იყო ტალი. ვინ არიან ესენ დანარჩენები? დანარჩენები არიან სმისლოვი არის მეექვსე მსოფლიო ჩემპიონის, ბასკი არის მერვე, ივე არის მეოთხე, ბოტვინიკი არის მეხუთე. საიდან არიან? სმისლოვის, ბასკი და ბოტვინიკი საბჭოთა კავშირიდან, ივე ჰოლანდიიდან. ივე ჰოლანდიელი. და მიხეილ ტალი ასევე საბჭოთა კავშირიდან. ალოხინს მოუგოს უ შემთხვევით, თორე შემთხვევით როგორ ხდება? ალოხინი იყო მაშინ რა. ლოთობდა ალოხინი, ძალიან ბევრს სვავდა პირველ იმაზე, პირველ მატჩზე და წააგო რა, იმიტომ რომ სუმთრალი თამაშობა, ეთამაშებოდა და წააგო. და ორ წელიწადში რატო იცი ჭადრაკის ისტორია ესე კარგად თამაშობ. ნი პირველ თარიგოსანი ვარ 1990-მდე ვთამაშობდი ბავშვობაში ჭადრაკში ხარ პირველ თარიგოსანი. სერიოზული? და ისტორია ვიცი ჭადრაკის ისტორია გავგებით. კარგია ძალიან. გაგიმართლა ესე იგი სწორია, მიხეილ ტალის სწორია 2500 ლარია შენი. მიხეილ ტალმა მოგიტანა 2500 ლარი. ერთხელ იყო მსოფლიო ჩემპიონი თუ არ მეშლება? კი, ბოტვინიქს მოუგო 1960-ში და 71-ში დაკარგა მატჩებში. მაგაზეც ამბობენ შემთხვევით მოუგო, მაგრამ მაინც. ა, ტალი კარგი ბიჭი იყო. შეკითხვა მეექვსე 3000 ლარი. რომელ ნაწარმოებში ვკითხულობთ, რომ ერთ-ერთი პერსონაჟის мама იყო მკერავი? პორტონოის შემთხვევა, კატის აკვანი, მობი დიკი, ელისი საოცრებათა ქვეყანაში, ფრანკენშტაინი. აბა, ეხლა პორტონოის შემთხვევა არ ვიცი რა არის, ვისია და რა არის, არ ვიცი შევეშვათ. კატის აკვანი არის ვონეგუტის ჰეცკრადო. კი ბატონო, კურტ ვონეგუტისა და წაკითხული გაქვს? აუ, კი, ოღონდ 30 წლის წინ და არ მახსოვს მან мама მკერავი. მობი დიკი არ მაქვს წაკითხული. რაც არ უნდა, სამწუხარო იყოს მობი დიკი. მელვილის მობი დიკი არის ქრესტომატია ამერიკული ლიტერატურის. და ერთ-ერთი ყველაზე დიდი წიგნი, როგორც ამბობენ. ხო, ну ხა. ვისაც ეს ლუის კეროლისა, ის მერი შელისა. მერი შელის ფრანკენშტაინი დასაწყისია. мама, აი, მოდი. ჟანრის. ეს 19 წლის იყო თუ არ ვცდები მერი შელი, როცა ეს დაწერა. და ელისი საოცრებათა ქვეყანაში. მოდი, რასი ზავიცი? მკითხავ, აბა, პირდაპირ მკითხავ და სტუმარი ჩავრთოთ. ჯობია ხო? ჩავრთოთ აჩიკო და ისინი გავიაროთ. აჩიკო, შენ რა გაქვს საკითხული ამ ნაწარმოებებიდან? კატის აკვანი, მობი დიკი, ელისი და ფრანკენშტაინი. ყველაფერი პრაქტიკულად პორტნოის შემთხვევაში გარდა. კარგი, დავიწყოთ კატის აკვანით. მე მგონი კატის აკვანია, მაგრამ ფრანკენშტაინშიც ეგარო ერთმანეთში კერავს რაღაცებს ან აკერებს რაღაცებს, მაგრამ თვითონ ფრანკენშტაინი ეკიმია. და კატის აკვანი გამახსენე რა ხდება საერთოდ თქვენ? აუ, სიმართლე გითხრა, არჩენ გახსოვს? რატომ ქვია კატის აკვანი? ანუ იმიტომ რომ ეს ძაფები თუ რაღაცებს აკეთებ. აი, ეს თამაში, ეს თამაში არის კატის აკვანი. აა, ხო, ხო, ხო. მერე? ხო და და ფრანკენშტაინში ძაფები, სავარაუდოდ მამის ძაფებით თამაშობდა, არ ვიცი. სავარაუდოდ კერავიშვილის მოგონილი ამბავია, ხო? ძაფებით თამაში. კარგი, ფრანკენშტაინის კერვაზია ნამდვილად. ფრანკენშტაინის კერვაზია. ოღონდ ექიმი კერავს, მაგრამ შეიძლება ექიმის мама იყო მკერავი. შეიძლება. შეიძლება. უბრალოდ ფრანკენშტაინი ექიმს ქვია ეგ. ესე იგი, მამის შესახება უბრალოდ არ მოხდა. ანუ ის სამი უეჭველი გამოულიცხა და კატის აკვანი და ფრანკენშტაინი შორის აკეთეთ, ხო? ხო, ანუ ის რატომ კერავი აშკარად კერავი ალის ელისშიც ყავს? კი, ელა ელისშიც ყავს კერავი, ხო, მამავე მიქნება კერავი. მე ქუდეა ის. აა, ხო, რაღაცა ახლო მახლო. ხო, ანუ ისიც კი ქუდებს კერავს, ოღონდ მამა არა. ნო, მე ქუდე შეიძლება იყოს კერავის შვილი.
მობი დიკი სუზგვარზე არის რაღაცა და მიზღაუებია და მობი დიკი არის ვეშაპზე და არის ზღვაზე ხდება ზირითაში ხო პორტფოლიოში შემოხსენდება რუსის რუსისა ფილიპ როტის ამერიკელის ა რუსი არის მაგრამ მობი დიკში საინტერესო რა არის იცი რა შეხო გახსოვს კრინოლინებს და კორსეტებს რისგან აკეთებდნენ რისგან ვეშაპის იმისგან ფხისგან ну ხო ასე თქვი ხო როგორც ქვია და მობი დიკში ვეშაპზე ნადირობა კი შეიძლება ინტერესი წეგ იყოს მკერავიშვილი შეიძლება იყოს ესეც არ მახსენდება მაინც და მაინც კარგი მოდი შევთანხმდეთ ახლა რა შეიძლება იყოს აჩიკო უფრო კატისაკვანი მგონია იმიტომ ფრანკენშტეინში მაინც მამაზე და რაღაც ეგეთი წასულის მოგონებები არ მგონია კატისაკვანი რატომ დასაბუთება რა ქონდა იმიტომ თვითონ კატისაკვანი არის ზაფით ზაფით თამაში არის თითებით რასაც ყველანი ვთამაშობთ ხოლმე გიორგი კატისაკვანი ხო კარგი მოდი ვენდოთ იმიტომ რომ კიდე გვაქვს დახმარება ის არა ძალიან დაასაბუთა ახლა და რა ვიცი აბას კარგი გადაწყვეტე მაშინ 5 წამში გადაწყვეტე ხო 5 წამში გადაწყვეტე რა შვებ აი მოდი ავიღოთ მინიშნები ავიღო მინიშნები რა დავასრულეთ 5 წამი მითხარი რა შვები ავიღოთ მინიშნები ახალი ნიშნების კატისაკვანი ავიღოთ მინიშნება, ავიღოთ მინიშნება, მას შანსი, მინიშნება შემდეგნაირად. ამ ნაწარმოების ავტორია კურტ ვონეგუტი. ყველავი. აი, კატისაკვანი. მე კატისაკვანი მივიღეთ. მე კატისაკვანი შესანიშნავად დასაბუთებული არჩიკოს მიერ. და სწორი პასუხია კატისაკვანი 3000 ლარი შედი. რატომ დიმართ შემდეგ შეკითხვაზე? მეშვიდე შეკითხვა 3500 ლარი. რომელი მუსიკოსის პატივსაცემად დაარქვეს სახელი პალეონტოლოგებმა 2013 წელს აღმოჩენილ განამარხებულ ხვლიკს? ეს განამარხებული ნამარხია, ასე ვარაუდობ. ჯიმი ჰენდრიქსის, კურტ კობეინის, ჯიმი მორისონის, ელვის პრესლის ფრედი მერკურის. ეს შეკითხვა ახლა ხულიკებზეა თუ სიმღერებზე? მორისონის გარდა ხულიკთან არავინ არაფერი არ შეშინა. რატო რა კავშირია მორისონის ხულიკთან? I'm a King Lizard. I'm a King Lizard. ხო, ოლივერ სტოუნის ფილმია და აი ლიზარდს უკავშირებ მორისონს. ახლა ჰენდრიქს ხულიკს ვერ დაუკავშირებ. ვერანაირად. კარგი. ელვისიც რა შუაშია ხულიკთან და ფრედიც რა. ჯიმ მორისონი. ჯიმ მორისონი. იბათ მივიღო. King Lizard. Jim Morrison. 3500 ლარი გიორგის. ამ შეკითხვაში გაგიმართ რა უნდა იყოს. შენი თემა იყო. შეკითხვა მერვე 4000 ლარი. და ეს გავდივართ უკვე ამ ზონის ბოლოში. ჯერჯერობით გიორგი შეგიძლია რომ გახსნა შეკითხვები, ნახო და წახვიდე. ისე რომ ფული წაიღო. მალე ამ შესაძლებლობას ვეღარ მივიდე იქამდე. კი ბატონო. 4000 ლარზე ვთამაშობ შეკითხვა მერვე. ოლიმპიური მედლების ჯამური რაოდენობით ვის უსწრებს საქართველოს ჩამოთვლილთან? ინდოეთს, იამაიკას, ჩრდილოეთ კორეას, ბელგიას, ირანს. როგორ გგონია? ნუ ინდოეთი გამორიცხულია, ანუ მილიარდზე მეტი ადამიანი ცხოვრობს იქ და ინდოეთს არ ამგონია. ნუ რატო წერია შენი აზრით ინდოეთი? მილიარდიანი ქვეყანა უცებ. აი რომელი მეკახსენდება ინდოელი სპორტსმენი? თუმცა შენ რო არ გახსენდება ეგ არ ნიშნავს რომ არ ყავთ ოლიმპიური ჩემპიონები, მაგრამ ეს პრინციპში კაი შეკითხვა იყო ეს, რომ ხო არ მოხდენდება რომ ინდოელი მსოფლიო ჩემპიონი და ოლიმპიური. ნუ იამაიკაში ისინი არიან მორბენლები არიან ბევრნი. კიდე ვინ არიან იამაიკაში? ნუ მორბენლების ოლიმპიური ჩემპიონობა საკმარისია. ო, ანუ ეს მარათონიც 100 მეტრაც 200-იც 400-იც იამაიკა, ნუ კენია უგებს გონი მარტო იამაიკას რა და მეორეზე გონი იამაიკა. ჩრდილოეთ კორეა. ჩრდილოეთ კორეა საერთოდ მონაწილეობს ოლიმპიადებზე? კი, რა თქმა უნდა, ოლიმპიური კომიტეტის წევრია. ხო, კი. რაში შეიძლება ჩრდილოეთ კორეას ყავდეს ოლიმპიური ჩემპიონი? პინპონგში მეთქი ვიტყოდი ზუსტად რა ვიცი და სუჩინელები არიან ეგენი და ჩრდილოეთ კორეა აი, უჩვენ ზამთრის ოლიმპიადებიც გვაქვს ახლა და გვაქვს.
უი ზამთრის მაგრამ ზამთრის ოლიმპიადებზე უფრო აი ბელგია არის ერთადერთი რა ზამთრის ოლიმპიადაზე ჩრდილოეთ კორეა ხა ინდოეთი იამაიკა და ირანი ზამთრის ოლიმპიადებზე არ არის ნამდვილად უკი არის შეიძლება მაგრამ არაფერს არ იგებს ბელგია უსწრებს საქართველოს შენი აზრით ეს ჩრდილოეთ კორეა მგონია რა მოკლედ რა იმიტომ ჩრდილოეთ კორეა აი მოსდილია ეს ჩრდილოეთ კორეაც მოკლედ იამაიკა გამოვრიცხეთ ნამდვილად ბელგიასაც ბევრი უნდა ყავდეს და ირანსაც ირანს რაში შეიძლება ყავდეს აბა ირანს რაში შეიძლება ყავდეს აი სიმ ა თუ ის პაკისტანია მაგრამ ესენი ხდებიან ბალახის ჰოკეი თუ პაკისტანია ბალახის ჰოკეის ინდოეთის შესანიშნავად აი ინდოეთის კი ინდოეთის კი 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 და აი გუნდი გუნდი რო ხდება ყველა ვინც იცვლება ჩემპიონად ხო ყველა ერთი კი არა ყველა ჩემპიონი არა ოქროს მედალი ითვლება ერთად თორე ერთად ითვლება კი რა თქმა უნდა ა ირანი რა სპორტის სახეობებია ირანში არ ვიცი კიდე რა სპორტის სახეობაა ა ჭიდაობა ისევე როგორც ჩრდილოეთ კორეა ჭიდაობს სხვა ჩერეს ხო ჭიდაობა ჩრდილოეთ კორეა ყველაფერს ჭიდაობს ირანი ჯუდო არ გამიგია მაგრამ კლასიკოს და ბერძნულ რომაულს ნამდვილად ჭიდაობს აბა გავიჭედე ყველაფერი ამას ის ძალოსნობაც აქვს ისევე როგორც ჩრდილოეთ კორეას აი შტანგა ბელგია ძალიან განვითარებული სპორტული ქვეყანაა იამაიკაში ყველა დარბის და ყოველ მეორე ოლიმპიური ჩემპიონი ხდება. ინდოეთი მილიარდ ნახევრიანია პრაქტიკულად. ყველა გამოურიცხეთ, ხო? ბალახის ჰოკეი აქვს, კრიკეტი აქვს. აი, ჩრდილოეთ კორეასთან მივედით, ხო? მივედით თუ ვერ მივედით? მოკლედ ინდოეთი არ იქნება, იამაიკა არ იქნება, ბელგია არ იქნება და ირანი რახან გამახსენეთ, რომ ოჭიდავეები არიან, ირანიც არ იქნება. ჩრდილოეთ კორეაც არიან მოჭიდავეები და ძალოსნები. არა, ირანელები ხდებიან ჩემპიონები და ჩრდილოეთ კორეამს ვერავინ რო ჩემპიონები ვერ გახდეს, ხო წარმოგიდგენიათ რას უზავენ სამშობლოში. აი, უყურებ ხოლმე, კი არ უყურებ, ნუ ვადევნებ თვალყურს მეტნაკლებად ეს ქართველი მოჭიდავეების, ძიუდოისტების და რაღაცების და აი ჩრდილოეთ კორეელთან რო ეჭიდავა, არ მახსენდება ქართულს. სპოილად. ესე იგი გავიჭედეთ. სულაც არ გავიჭედეთ, ჟელოთ. მაგრამ შეიძლება მაინც საქართველოს ნაკლები კონდეს, იმიტომ რომ საქართველოს ძალიან მაგარია იმ სახეობებში, რაც მეკითხარით. საჭიდაო სახეობებში და ძალოსნობაში. ჩვენ ძირითადად მედლები აქედან არის, სხვა შეის. აი ძალართულია რა. საინტერესო შეკითხვაა ძალიან. რაღაც რა ლოგიკას მოვეჭიდე ესე იგი. აი მოდი ხა სწორი პასუხების ლოგიკას გავყვეთ. არასწორი პასუხები. მოკლედ პირველი რა გამოურიცხე, იამაიკა გამოურიცხე, კი არა და ინდოეთი გამოურიცხე პირველი. ინდოეთი. არა, ინდოეთი რისგან გამოურიცხე? აა, ინდოეთი. ინდია რო მილიარდზე მეტი ადამიანი ვინმე. მაგრამ ვერ იხსენებ ვერავის, ვინც გახდა ოლიმპიური ჩემპიონი. რასთან რა სპორტებში არიან, ამასაც თულად, იმიტომ რომ ბალახის ჰოკეიში არიან ნამდვილად. კრიკეტში ძლიერები არიან, მაგრამ კრიკეტი არ არის ოლიმპიური სახეობა. და თან ყველაც არა, ხო, ერთად ითვლება და არა 15 სახეობა არ არის კრიკეტი. ხო, ეს ბალახის ჰოკეი არის ერთი მედალი და არა 15 კაცი. რა თქმა უნდა. მაშინ ინდოეთთან მივდივართ. ჩრდილოეთ კორეა, არა, შეიძლება რა არ გვახსოვს, ეს არის ნიშნავს, რა არის ხელცენები. ჩრდილოეთ კორეა ვისაუბრეთ უკვე. ბელგია ალბათ აქედან ყველაზე გამოიწვია. იამაიკელი ოლიმპიური ჩემპიონები მახსოვს, ბელგიელებიც მახსოვს. ირანელები ეს მოჭიდავეები კი ბატონო არიან, ქართველებსაც უგებენ. ანუ იამაიკა, ბელგია და ირანი გამოვრიცხეთ და ინდოეთს და ჩრდილოეთ კორეას შორის ვირჩევთ, ხო ესეა? ესეა და ესე შენ ამბობ. და თუ ვირჩევთ, მაშინ რომელს ვირჩევთ? და შეგიძლია წახვიდე 13500 ლარი თქო გახსოვს? ავიცი, აუ აუ. აა, ან ჩრდილოეთ კორეა უნდა უპასუხო, უნდა წავიდე, ეგრე გამოდის რა. აქამდე მივედით. და ბელგიას ძალიან ბევრი ეყოლება, ირანსაც, იამაიკასაც. ალბათ ინდოეთსაც. აუ, ინდოეთს.
აუ არა, ეყოლება რა ინდოეთს ძალიან ბევრი ეყოლება, მე რა რო არ ვიცი, ეყოლება. ჩრდილოეთ კორეიანი მივდივარ, ეგრე გამოდის. შენი არჩევანია. ანუ არჩევანს ახლა უკვე ინდოეთსა და ჩრდილოეთ კორეას შორის კი არ აკეთებ? უპასუხო საერთოდ და ეს იქნება ჩრდილოეთ კორეა. თუ უპასუხებ ჩრდილოეთ კორეას, უპასუხებ ნამდვილად. აბა. ნაუც. მიუხედავად იმისა, რომ ინდო სპორტსმენს ვერავის ვერ იხსენენ. ნუ ვიშიანანდი არის, მაგრამ ის ჭადრაკია და არ შედის ორი. არა, ვიშიანანდი. აუ, ვინ არიან ინდოელები? ისევ დამაბრუნებინეთ ახლა ინდოეთი რა. მე არ დაგაბრუნებინე. თამაშია ესეთი. აი, მოდი ინდოეთს უპასუხებ. ინდოეთი. აუ, რანაერად მილიარდ ნახევრიანერს როგორ უსწრებთ ოლიმპიური მედალები? აგრეთ მაგიტომაც არის ეს ინდოეთი მან. რა, აიგრე პარადოქსით წასასვლელი იყოს. ხო, ძალიან ძალიან პარადოქსია ინდოეთს თუ უსწრებთ რა. ინდო, ახლა ინდოეთი თუ წავით. აბა გიორგი. ინდოეთი თუ წავიდე? დიდი ხანი ფიქრობ, 5 წამი გავიდა. პასუხი? აუდი წავალ. თუ ინდოეთი? აх. თუ წავალ. იმდა შეიძლება ჩრდილოეთ კორეა იყოს. თუ ინდოეთია. ხო და? ხო, მოდი წავალ, იმიტომ რომ მოვდიოდი, სულ იმას ფიქრობდი, რომ რაც არ ვიცი, ესე არ გავრისკავ და არ უპასუხებ მეთქი და არ გავრისკავ და არ უპასუხებ. ყველაფერი ხო არ შეიძლება იცოდე? ამ თამაშის მოტო ხო იცი რა არის? ყველაფერი ვერ გეცოდინება, მაგრამ ყველაფრის გამოცნობა შეიძლება. კაი, მოდი მაშინ ინდოეთი. მივიღო. ჭრანამუსით მილიარდ ნახევრიანი ხა. სპორტი ნამუსი არ არის. აი, იყოს ინდოეთი. აი, ინდოეთი მივიღო. რანამუსით მარს. აი, რანამუსით. რანამუსი თქვი ინდოეთი. მაგრამ სწორია, სულია თუ რანამუსაც ინდოეთი არის სწორი. მილიარდ ნახევრიანი თუ რამხელა არ ვიცი, წარმოუდგენელი სიდიდის ქვეყანას. აქ ძალიან გამიკვირდა. საქართველოზე ნაკლები ოლიმპიური. უჰ, ძალიან ძალიან გამიკვირდა. აი, წამი არ მინერვიულია, რაც აქ დავჯექითე პირველად ავნერვიულდი ახლა. ესე იგი კარგი შეკითხვა იყო. და მართლა საინტერესო შეკითხვა იყო ძალიან. კომპლიმენტები ავტორებს. 4000 ლარი შენია. ბოლო შეკითხვა ამ ზონაში, როცა შეგიძლია ნახო შეკითხვებზე, შეკითხვაც და პასუხების ვარიანტებიც და წახვიდე ისე რომ არ უპასუხო. მეტი ესეთი შეკითხვა ჩვენ ამ თამაში აღარ გვექნება. საქართველოს უნივერსიტეტის ზონის უკანასკნელი მეცხრე შეკითხვა 5000 ლარი. აუ ბიჭო, ის მონე გუძე როგორ გა? აი რატო, რატო, რატო? ახლა ინდოეთზეც მიდიოდი. მეორე მსოფლიო ომის დროს რომელი ქვეყნის ტერიტორიაზე მოაწყვეს საფორტიფიკაციო ნაგებობების ერთობლიობა, რომელიც გუსტავის ხაზის სახელით არის ცნობილი? საფრანგეთში, გერმანიაში, ეგვიპტეში, პოლონეთში, იტალიაში. გამიგია ეს გუსტავის ხაზი. მაგრამ საიდან და რა არის, აი გარ ვიცი. ესე იგი, უფრო საფრანგეთი რატომ გაძმგონია გუსტავი? არა. გერმანია, ნუ გერმანია. გერმანია არ არის. ორი სოფლი ომის დროს. ა საფორტიფიკაციო რა არის? იმასთან არა, ზღვასთან არა, მე დაკავშირებული არა? არა. აუცილებლად არა. მაგრამ გამაგრებითი ნაგებობებია საფორტიფიკაციო. მოკლედ გერმანია და პოლონეთი არა რა, არც იტალია რა, საფრანგეთი და ეგვიპტე. გუსტავის ხაზი. ეგვიპტე მგონია ძალიან. გუსტავის ხაზი ჭერს ეგვიპტურ რა? თუმცა შეიძლება არა, მაგრამ აი რო ყავდა ის. ვინა? აი აღარ მახსოვს, ის იყო გენერალი თუ მარშალი, გვარი აღარ მახსოვს. იქ დაფრიკა ვისაცებარა.
აი სკლეროზი რომ ჭირს და გვარი არ მახსოვს ხო იყო მე 44-ში ნიტო თავი მოეკლა ნიტო მოკლეს რა ეხლა ხანს უყურებდი აი აფრიკის მეორე მსოფლიო ომის და გონი ნასერზე აი ერთ-ერთი გენერალი იყო რა ჰიტლერის ერთ-ერთი გენერალი იყო აფრიკა აფრიკა ვისაც ებარა და ადრე მე იმას ქნეს აფრიკელი მელა გვარი მეც არ მახსოვს ხო აი კი მახსოვს ვისაც ლაპარაკობ მაგრამ აი 44 სტავი ნამდვილად არ ერქვა 44 გონი მოკლეს ან თავი მოეკლა სტავი ნამდვილად არ ერქვა ვერ ვიხსენებ რა გვარი იყო აფრიკელი მელა გუსტავი ერიხი? ა ვერ ვიხსენებ რომელი? რომელი? ა რომელი კი? კი, რომელი? ერიხი თუ არ ვცდები. თუ ერიკი. რომელი კი? თუ ერვინი. ხო და აი მელა მოკლედ. დოკუმენტურ ფილმს უყურე ახლა ხანს და ერთი თვის წინ ამ რომელზე და კონდა ეს ეგვიპტეში ეს აი გუსტავის ხაზი იყო თუ საფორტიფიკაციო ნაგებობები კი უდაბნოს მელა ერქვა ამიტომაც აფრიკა ებარა ეს სწორად თქვით უბრალოდ თავი და ვერ მიხვდეს აფრიკა ებარა რას ნიშნავს ხო ნუ აფრიკაში იყო კი გასაგებია ერვინი ერქვა ერვინი კი ერვინ რომელ კი ერვინ რომელი იყო კი გუსტავი აი საფრანგეთშიც იყო რაღაც ხაზი ხო აი საფრანგეთი და ეგვიპტე დაავტოვე ეგრევე გერმანია პოლონეთი არ ამგონია და იტალია ეგვიპტეში აუ აუ იტალიაში რომ გადმოვიდნენ ხო სიცილიაზე გადმოვიდნენ ეგენი თუსა ისინი მოკავშირეები რომ გადმოვიდნენ მუსოლინი რომ გაიქცა აი მაგას აი მანდ ხო არისო გუსტავის ხაზი ხო აი იტალიაც არ გამოირიცხება ესე იგი ну გამარიცხვა ყველაფრის გამარიცხვა არაფრის გამარიცხვა არის გერმანია და პოლონეთი არა აი გერმანია და პოლონეთი არა არანაირად არ არის საფრანგეთი ეგვიპტე იტალია აჰა აი გერმანია და პოლონეთში რა უნდა გუსტავის ხას აჰა იტალიაში ესე იგი მუსოლინი რო გააგდეს ესე იგი გიორგი მოდი ესეთი რამე ვთქვათ მე 5000 ლარამდე 5000 ლარს თუ არ გადაცდები ჩემ დახმარებას არ ვიყენებ აჰა არ ვიყენებ. ამიტომ ერთჩენ ვერ მოგცემ. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ შენ აღარ გააგზელებთ ამას, მაშინ მოგცემ დახმარებას. ანუ ნახე, აი ხა ვივაჭროთ. ჩემი დახმარება ესეთი 5000-ის მერე, 5000-ის მერე ისედაც არ ვაპირებდი გაგზელება. აა, ماشي ვიფიქრებ მოგცე თუ არა. რატომ მითხარი რომ არაპირებ? კაცო, უნდა გვევაჭრა. ხო, რა ვიცი, ხა 5000-ის მერე დახმარებების გარეშე. ორი კარგი კაცი ხარ გიორგი სინამდვილეში არის თვითონაც. ნამდვილად. და ხო გარანტირებულია. ხუთის მერე აღარ თამაშობთ ამ დათქმით, აჩიკო, გისმენთ. ა ვიხმარებით? ესე იგი, საფრანგეთში მაჟინუარი და ეს მე მგონი გუსტავია, მაგრამ ეს არ ვიცი, მაჟინუარი გუსტავი არ მახსენდება, იტალიის ხაზი არ მახსენდება. გერმანიაში იყო ზიგფრიდის ხაზი, რომელიც იყო დასავლეთიდან. და მე მგონი ეს მაჟინოვი მე მგონი გუსტავი ვიღაც და ბოლო-ბოლო მაჟინო ქვია თუ გუსტავი არ მახსოვს არა მაჟინოს ხაზი ქვია აი გასაგებია მაგრამ მაჟინოს ხაზი მაჟინო ადგილია თუ ვიღაც ადამიანი არ მახსოვს ტიპია მაჟინო მგონი ხო აგა მე მახსოვსო გენერალია მაგრამ შეიძლება ადგილიც იყოს ხო რა ხას ქვია მაჟინოს ხაზი მაჟინო ა უბრალოდ გუსტავის ხაზი ქვია გუსტავის ხაზი ქვია ჩვენ არ ვეძებთ მაჟინოს რა ერქვა ჩვენ ვეძებთ გუსტავის ხაზი სად იყო ბიჭო რა მაინტერესებს გერმანია და პოლონეთი გამორიცხე ხო შენც თუ არა ა გერმანია გამორიცხე იმიტომ რომ გერმანიაში ვიცი ზიგფრიდის ხაზი ერქვა და პოლონეთში და ხაზი უნდა ყოფილიყო და ანგრიეს ის პოლონეთი ბოლომდე თავიდანვე და რაღა ხაზი იყო. იტალიის ვერსია ქონდა კიდე გიორგის. იტალია აი გახსოვს 44-ში რომ გადმოვიდნენ თუ 43-ის ბოლოს. ხო, მაგრამ მან ნიტო სიცილიაზე, ნიტო სარდინიაზე წამოვიდნენ ესე ზემოთ მუსოლინი გაიქცა, მერე ჰიტლერმა დააბრუნა. მან რამე ხაზი იყო? აუ, მთელი დავიდ არაბა იყო. ხაზი არ იყო, მთელი დავიდ არაბა იყო. კი, კი, მთელი დავიდ არაბა იყო და შანსი არ მან რამე ხაზი აეგოთ ვიღაცა. შეიძლება ყოფილიყო და სად შეიძლება ყოფილიყო?
ეგვიპტაში ეს რომელი თუ გააკეთებდა? ხო, მაგრამ ეგვიპტაში რომელი რო გააკეთებდა, რომელი ეგვიპტაში, რომელი უფრო იყო აი ტრიპოლიტანია რასაც ქვიან. იმის ხაზი, იმის გასწორი. ლიბია სადაც არის ხა, ტუნისი სადაც არის. მან იყო ძირითადად და ეგვიპტე უფრო ინგლისის ბაზა იყო ასე ვთქვათ. ანუ რა გამოვიდა ბოლო-ბოლო ყველაფერი გამოვიდა. ეგვიპტე და იტალიაც გამომილიც, ხა ეგვიპტეს და იტალიას შორის ვირჩევ მე. აი რა ვიცი, იტალია უფრო მე სიმპათიურია ვიდრე ეგვიპტე. იტალიაში. საფრანგეთი. ხო რა, ეგვიპტეში ხარ, რომელი არ გააკეთებდა ამ ხას, ერვინ რომელი, გერმანია და პოლონეთი არ მომწონ, საფრანგეთში იყო მაჟინი. აი იტალიაში 44-ში რო გადმოვიდნენ ეს მოკავშირეები. მერე ხო წა გაიქცა მუსოლინი, დაბრუნდა მუსოლინი და გამაგრეს ეს, რომ უფრო წინ აღარ წასულიყვნენ ეს მოკავშირეები, გამაგრდნენ ჩრდილოეთით, იტალიის ჩრდილოეთით. დიდი შანსია, რომ ეგ იყო გუსტავის ხაზი. არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ეგ იქნებოდა, ეგრე მგონი. კარგი, ახლა პასუხს სცემ თუ მიდიხარ? მოგეცი დახმარება, ჩიკო, შენ სურჩია, შენ თამაშო. ალჩი, იტალია, იტალიას პასუხოფანი მივიდა. არ ვიცი და წამო. ან იტალიას პასუხობ, ან მივდივარ. იტალიას დასვლაჯობია, იმიტომ ზუსტად არ ვიცით. ისიც არ ვიცოდი ზუსტად ინდოეთით. აი ინდოეთი ძალიან მარტივი იყო, იმიტომ ყველაზე არასპორტული ქვეყანა ერთ სპორტსმენი არ აღავთ. რაღაც. და აი ხა, აი რასაც, ბიჭო, რასაც მისვენ, აი მომისმენ. ყველაზე არასპორტული ქვეყანა ერთს. უყუ. საფრანგეთში იყო მაჟინე, ხო? გერმანიაში ხა რა ხაზი უნდა ყოფილიყო და ბომბეს. ის ხაზი იყო. ხო, ნუ აი ოლონეჩიც არა, ეგვიპტეში შენმეუნები არა და იტალია რჩება მარტო და ეხა ევროპაში ხო? იტალია იმდენად ის არო, ანუ ხაზს ვერ ხვდები, ხაზისას ვერ ხვდები, ანუ რო შემოვიდნენ ჩრდილოეთით და უყენებდნენ ჩრდილოეთ იტალიაში, აი მუსოლინი გუსტავინა. არ ვიცი ვინ არის გუსტავო. ვიღაცის საპატივცემულოდ ხო უნდა გუსტავო იყოს. გუსტავ კტო ჩანო იყო ერთი მუსოლინის მინისტრი, რომელსაც გუსტავო ერქვა, მაგრამ არ უნდა მაგის საპატივცემულოდ სიძე იყო თან. აბა რასო ამბობ? ისე ხუფილიყო კიდე ხო? ოი, წავალ, კაი. იტალიას უპასუხებდი, მაგრამ წავალ. ხო? თუ უპასუხო. ჯაი ძალიან ლოგიკურია რა იტალია. ხო, გუსტავი გერმანიას გვეუბნება ან საფრანგეთს, მაგრამ ხა 5000-იანია ხო გუსტავი გერმანია, ნუ არ იქნება რა. გერმანია იცის თან რომელი ხაზია და რანაირად იქნება. საფრანგეთიც ვიცით მაჟინო იყო. ეგვიპტეში რომელმა არაო, პოლონეთი დანგრეული იყო, რჩება იტალია. წავით სახ, წავით. Всё, კარგი, 5 წამია და შენ წვეთ. ო, აი, წვეთ. წვეთ, თამაში წლება. 4000 ლარით მიდის გიორგი. იტალია. რაც მოყევი აბსოლუტურად 1-1-ში ზუსტად ეგრე მოხდა და გუსტავის ხაზი იყო იტალიაში. მაგ დროს ააშენეს, მაგ მიზნებით, რაც შენ მოყევი. წავიდნენ, წამოვიდნენ, გაამაგრეს და ხო, სახელი არ მახსოვს. არაფრის სახელი, კონდური სახელია გუსტავი. იმიტომ ყველაფერი რომ გამორიცხე, დარჩა იტალია. ხო და რა ასე შეიძლება ხო შეკითხვის გამოცნობა, მარტო ისე კი არა, რომ ყველაფერი იცი. აი მე თქვა რა ვიციია. ეგ აღარ ვიცი, უნდა გეთქვა თუ არა, მაგრამ 4000 ლარი მოიგე. ძალიან კარგი თამაში იყო და ძალიან კარგი ადამიანი ხარ. ძალიან დამეხარდა რა გაგიცანი. აბა შენი წარმატებები. აი აქ ჩამოკრა. უბედურების არმა? მერნეს ჰიდრა ვინადრობდა ჭაობში. რატო ჩამოკრა აბა უბედურების? ვარ ჩამოუკრავს. ანუ შენ ლოგიკური წყობის მოთამაშე ხარ. ვცდილობ, ხო, სხვათა მაგ გამარჯობა მეც. თავარ ჭკვიანს თამაშობს სტატისტიკოსი, მონაცემთა ანალიტიკოსი ცვატა ბერძენიშვილი. თავარ ჭკვიანის შემდეგ ეპიზოდში, 5 წამში. აჰ. აშის კარგზოა ის არ არის ბერმა თევდორემ რო გზაურია. მე რატო უნდა გითხრა? გასაგებია, ხო, ის უნდა მითხრას. პარასკევს. თავარი გამურჩა კითხვაში. თავარი სიტყვა გამომაზრდა. რატო არის კარგი განხილვა სხვა ვერსიების? მაყურებელი იღებს ცოდნას. და ამ თამაშის თავარი დანიშნულება ცოტა არის? ოჰ. თავარი არხის საღამოს ეთერში.
ერთ სამბავს მოგიყვებით თქვენ თუ არ მეწერთ? ძალიან კარგი წყვეთ, არავითარ შემთხვევაში. ასეთი ტიპის თამაშებში დიახ. რამდენჯერაც მითამაშია, ყოველთვის თამაშობდი ძალიან კარგად, ძალიან ლამაზად და ბოლოს ვაკეთე. ანუ ნავში უნდა გატეხო. კი, ნავში უნდა გავტეხო და ამიტომ ფულს წავიღე. ფიბონაჩის რიგის შემდეგი ციფრი რო 1000-ზე გავამრავლოთ, იქნება ის, რაც ახლა შენ მოიგე. ცვატა ბერძენიშვილი, რომელმაც ჩემი აზრით ერთ-ერთი საუკეთესო თამაში ითამაშა ამ თამაშის ისტორიაში.